ერი ისტორიის გარეშე ვერ იარსებებს. იგი ვერც ხვალინდელი დღის გარეშე იარსებებს. უნდა ვიაზროვნოთ ისე, როგორც 21 საუკუნეს შეეფერება, მაგრამ უნდა ვიაროთ წინ, ანუ იმათკენ, ვინც ჩვენამდე მოიტანა ნასათუთები ნაფერების აოცრება ქართული ხალხური საცეკვაო ფოლკლორი. ოდია იოსელია. მე მუდამ მანცვიფრებდა ქართული ცეკვა თავისი ღვთაებრიობით. ვის გინახავთ ზღვის პირას ბობოქარტალგებთან მოთამაშე თოლიების ნავარდი, ცის დაუფლების ზებუნებრივი ოსტატობის, სილაღისა და აღდგინების საბედისწერო რისკამდე მისული ფეიერვერკი. მე მინახავს სარფში და ეს ნამდვილი განდაგანას განუმეორებელი სხივოსნობა. ნოდარ დუმბაძე. საოცარია ერმა, რომელმაც ამდენ ქარტეხილებს გაუწია. ერმა, რომელსაც ერთი დღეც მშვიდად არ უცხოვრია და რომლის ცხოვრებაც გადარჩენისათვის გაუთავებელი ბრძოლა იყო. როგორ შეძლო ყოფილიყო ასეთი ამაყი და შეუპოვარი და შეექმნა ასეთი ლამაზი და ლაღი ცეკვა?